როგორც ჟურნალისტმა ჟურნალისტ თანამშრომელს და მოქალაქეს მინდა რომ მადლობა გითხრათ, იმიტომ რომ ჩვენ ამ კადრების გადაღება თვითონ უკვე სამოქალაქო გმირობაა, იმიტომ რომ ამ დროს ძალიან მარტივად გვინახავს ჩვენ როგორ უსწორდებიან ხოლმე თავად ჟურნალისტებს მერე ისეთ ადამიანებს, ვინც ასეთ კადრებს იღებს. უბრალოდ ესენი გარდა იმისა, რომ უბრალოდ სასტიკი ხალხი აღმოჩნდა, სულელებიც აღმოჩნდნენ ამ ყველაფერთან ერთად, ვერ დაინახეს გარშემო საჩუქრებოდნენ ამას და ასე სახალხოდ მოაწყვეს ეს ამბავი, თორე როგორც წესი ასეთები ხდება ხოლმე პოლიციელების კაბინეტებში. ლადო, რა ხდებოდა გამოკითხვაზე გუშინ, რას გეკითხებოდნენ და რა ინტერესებდა თქვენგან? ირაკლი, გამოკითხვა თითქმის 2 საათი მიმდინარეობდა. პროკურორების ინტერესი იყო, რომ ამოიღეს ის კადრები ჩემი ტელეფონიდან, რომ სადაც იყო ეს ძალადობა აღბეჭდილი სამართალმცველების მხრიდან და მათ შემდეგ უკვე ამ კადრების რეალობის დაზუსტება მომთხოვეს და შესაბამისად დავაზუსტე და თვითონაც ნახეს, რომ ეს კადრები რეალური იყო და არანაირ ფაბრიკაციას ადგილი არ ქონია და შესაბამისად უკვე ეს კადრები პოლიციელების წინააღმდეგ, ვინც ამ დანაშაულებრივ ქმედებაში მონაწილეობდა, მათ წინააღმდეგ სასამართლოს გადაეცემა და დაიწყება საქმის განხილვა და ამ პოლიციელების წინააღმდეგ ვნახოთ როგორ გაგრძელდება ეს საქმე, რადგან არაერთი განცხადება გვინახავს ჩვენ, როდესაც საქმეები იღძრება სამართალმცველების წინააღმდეგ უფლებამოსილების გადამეტების ბრალდებით, თუმცა ხშირ შემთხვევაში საზოგადოება არ არის კმაყოფილი იმ შედეგით, რაც სასამართლოს შემდეგ დგება და ხშირ შემთხვევაში სასამართლოს განხილვებამდეც ვერ მიდის, ასეთი პრეცედენტებიც ყოფილა საქმე. თავისთავად მოდი კიდე ერთხელ რომ მოუყვეთ მაყურებელს, როგორ დაიწყო ეს ამბავი, რას შეესწარით თქვენ, რა დაინახეთ ხა ჩვენ ამ კადრებს ხედავთ, რომელიც რაც არ უნდა უსწრებდეს მას წინ, უკვე უკანონობა და ეს პოლიციელები დასაჩერებელენ ძალიან მკაცრად, მაგრამ ჩემ ეზეთ ეს ისტორია თავისთავად როგორ დაიწყო, მთელ ატმოსფეროზეც გვეუბნება ბევრ რამეს და ლადო ამაზეც რომ უთხრა ჩვენს მაყურებელს. კონკრეტულად როგორ დაიწყო ირაკლი და მე არ მაქვს ეს გადაღებული, მე უშუალოდ ხმაურზე მოვახდინე რეაგირება, რადგან ჩხუბის ხმა ისმოდა და ამ დროს უკვე როდესაც გადავიხედე შემთხვევის ადგილზე და შემთხვევის ადგილი ჩანს ჩემი საცხოვრებელი სახლიდან და ამით გავცემ კითხვას, რომელიც ხშირად ისმევა საზოგადოების მხრიდან, როგორ აღმოჩნდნენ ჟურნალისტები შემთხვევის ადგილზე, ჩემი საცხოვრებელი სახლის ფანჯრებიდან არის ეს კადრები გადაღებული და სწორედ ამ ხმაურზე მოვახდინე რეაგირება, როდესაც გადავიხედე, დამხვდა ის სურათი, რაც აი ახლა პარალელურ რეჟიმში გადის. ანუ ეს რეალობა იყო, სამართალმცველები ერთ მოქალაქეს. შემთხვევით შეესწარე ამ ამბავს, ლადო, ხო? აი რა თქმა უნდა, შემთხვევით სხვა ოთახში ყოფილიყავი, არ სახში არ ყოფილიყავი, შეიძლება სახში რო არ ყოფილიყავი, ეს კადრები დიდი ალბათობით არ იქნებოდა. ჩემმა მეგობარმა გამომიარა და უნდა გავსულიყავით რა და რაღაცაზე დავყოვდით. რომ იმაზე მე რა არ ვიცი, რამ დაგვაყოვნა და ამის შემდეგ უკვე დაახლოებით 1.5 საათში იწყება ეს პროცესები. ანუ სახლიდან გასვლა გადავდეთ 1.5 საათით და აი ამ პერიოდში ხდება ის რაც ხდება. ამასთან ერთად ზოგადად აი ამ საკითხმა ჩვენ ხედავთ ბევრი სახის გადაცდომას იმ ადამიანების მხრიდან, რომელსაც სამართალდამცავებს ეძახიან, ან საკუთარ თავს ეძახიან ხოლმე, ხო? კლასიკური შემთხვევა იყო, ამ კადრებში მართლა შემთხვევით რაც მოხდა, რაც გადაიღე, ხო? ადამიანი რაღაცა თავის შინაგან რაღაცას რო ავლენს, ხო? მისთვის ეხლა მე ეჭვმა ხო კონკრეტულად რომ აი ესეც ემეთ ეს ხალხი შეიძლება არც არავის არ დაევალებინა, მაგრამ აქ პრინციპული საკითხი რა არის, რომ ეს ხალხი მიიჩნევს, რომ ეს მოსულა, რომ ეს შეუძლიათ, რომ ეს ნებადართულია. და თუ არ ლადო ბიჭაშვილი თუ არ გადაიღებს ამას, ხო, ამას ვერცერან ვერ გაიგებს და ნაცემი ადამიანი თუ მოყვება, აი ამას მთავრობა მარტივად რო თქვა ფეხებზე დაიკიდებს და არც მოსამართლე არ გაითვალისწინებს. ეხლა უბრალოდ კადრები არსებობს, ამხელა ამბავი შეიქმნა და მოუწევთ დასჯა. ლადო, ზოგადად მინდა კითხვა ამ მხრივ ვითარებაზე გორში რაც ხდება. იმიტომ რომ ყველა რეგიონს თავის სპეციფიკა აქვს, თავის გამოწვევა აქვს ამ კუთხით და რამდენად თავხედობენ ამ კუთხით გორში აი პოლიციის და სხვა სამართალდამცავი უწყების წარმომადგენლები.
პერიოდები აქვს, ამას თავის პერიოდები აქვს და გარკვეულწილად პოლიტიკური სიტუაცია უწყობს ხელს, როდესაც სამართალმცველები გადადიან სამართალდარღვევაზე, ანუ მათ აქვთ იმის შეგრძნება, რომ რადგან ემსახურებიან ხელისუფლებას და ამ ხელისუფლებას უჭირს, მათ გონიათ, რომ აქვთ ყველაფრის უფლება. აი ამ პერიოდში ან პასუხს არავინ არ მოსთხოვს. აი სწორედ ამ დროს ვიღებთ ესეთ სურათს, რა სურათიც მივიღეთ გუშინ და ეს არ არის ერთეული შემთხვევა, როგორც ადვოკატები ამბობენ, გუშინ ძალიან ბევრი ადვოკატი გამოგვეხმაურა, გააკეთა განცხადება და თქვა, რომ მიმართა მოსამართლეებს, აი, როდესაც საუბრობთ ბრალდებულები, როდესაც საუბრობენ, რომ პოლიციელების მხრიდან ადგილი ქონდა უფლებამოსილების გადამეტებას, არაადამიანურ მოპყრობას და არ გვიჯერებთ, სად არის კადრებიო, აი კადრები და ეს არ არის ერთეული შემთხვევა, პირდაპირ მიანიშნებენ ისინი და საუბრობენ იმას, რომ სამართალმცველები კონკრეტულ შემთხვევებში მსგავსად ძალადობენ დაკავებულებზე, მსგავსად ძალადობენ მოქალაქეებზე და აქედან გამომდინარე მოსამართლეებს უთხრეს, რომ უტყუარად არ მიიღონ მათი მტკიცებულებები და დაუჯერონ ბრალდებულებს, დაუჯერონ მეორე მხარის წარმომადგენლებს, იმ მოქალაქეებს, რომლებიც ხშირად საუბრობენ პოლიციის მხრიდან უფლებამოსილების გადამეტებაზე და საუბრობენ იმის შესახებ, რომ პოლიციელები მათ უფლებებს არღვევენ. ამ კადრების გასაჯაროების შემდეგ უკვე შეტყობინებები შემოგდის და საუბრობენ აი მაგალითად პრევენციული მიმართულებით. ხო საუბრობს ხელისუფლება, რომ პრევენციას დიდ მნიშვნელობას ანიჭებს, ხიდისთავის პოლიციის უფროსზე, სერგო ჟამერაშვილზე თუ არ მეშლება, რომელიც ნებისმიერ ავტომანქანას როდესაც აჩერებს, საკმაოდ უხეშად მიმართავს მოქალაქეებს. აი მოქალაქეები ამბობენ, რომ თავს შეურაცხყოფილად გრძნობენ. და აი ამაზეც მიუთითებენ, რომ სანამ აქაც მსგავსი ფაქტი არ მოხდება, ხო შეიძლება რომ სადღაც დააფიქროს თუნდაც აი ამ კადრებმა პოლიციელები, მათი ხელმძღვანელები, რომ მოქალაქეები როდესაც ბიუჯეტში ვიხდით, ფულს ჩვენ არ გვჭირდება პოლიციელი, რომელიც ჩვენს უფლებებს დაარღვევს, თუნდაც ელემენტარული ავტომანქანის გაჩერების საკითხზე, მომართვის საკითხზე, საკმაოდ აგრესიულია მოქალაქეები საუბრობენ ამის შესახებ და გუშინ წერდნენ, რომ ერთხელ დაინტერესდით და გადაიღეთ, რომ მთელი ამ გზაზე თუ რა პრობლემებს ქმნის პოლიცია პრობლემებს და დისკომფორტს უქმნის პოლიცია მოქალაქეებს და არადა ისინი საუბრობენ, რომ პოლიცია სწორედ იმისთვის არის, რომ თავი უსაფრთხოდ იგრძნო და საფრთხეს გრძნობენ. აი ყოველ შემთხვევაში ეს მონაწერები აქვს და ესეთი საუბრებია. და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია, რომ პოლიციელს ხო სიტყვაზე რომ დაცვას უნდა გულისხმობდეს და დაცულად უნდა გრძნობდნენ მოქალაქეები თავს, მაგრამ პრაქტიკაში სამწუხაროდ ყოველთვის ასე არ არის და სწორედ გუშინდელმა ფაქტმაც ეს ცხადყო და ამის შესახებ საუბრობენ უფლებადამცველები, საუბრობენ მოქალაქეები, რომ საშიშროება მოდის, არათუ უსაფრთხოება და დაცულად გრძნობენ თავს. აი ამ სისტემის პირობებში გარკვეულ საშიშროებას აქვს სამართალმცველების მხრიდან.